გორის კულტურისა და დასვენების პარკში სკაუტური თამაშების პირველი ეტაპი გაიმართა, რომელიც გორის მუნიციპალიტეტის და საქართველოს სკაუტური მოძრაობის ორგანიზებით დაიგეგმა. ახალგაზრდებმა სხვადასხვა გონებრივად და ფიზიკურად დატვირთულ თამაშებში მიიღეს მონაწილეობა. შეჯიბრი 10 აქტივობისაგან შედგებოდა, სადაც 10-მა გუნდმა მიიღო მონაწილეობა. ბავშვები გორიდან და გორის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებიდან შეირჩნენ. გამარჯვებულ გუნდს თასი, სხვადასხვა საჭირო ნივთები და ორდღიანი ტური ბაკურიანში გადაეცა. საკმაოდ საინტერესო თამაში გამოდგა, ბავშვები საკმაოდ პოზიტიურად ჩაერთნენ ამ ყველაფერში. ეს ყველაფერი გულისხმობს იმას, რომ ახალგაზრდები მაქსიმალურად ჩაერთვებიან სხვადასხვა აქტივობებში და სამოქალაქო პასუხისმგებლობის გრძნობის მომატებას უწყობს ეს ყველაფერი ხელს. ბავშვებმა ძალიან კარგად გაართვეს თავი, შეასრულეს საგარკვეული სახის დავალებები, ზოგმა წარმატებით, ზოგმა ნაკლებად წარმატებით, მაგრამ ძალიან გახალისდნენ, ძალიან ხიარულად მიიღეს ეს ყველაფერი. Да, ძალიან კმაყოფილებიანია, როგორც ვატყობთ. ეს არის სიახლე გორისთვის და ძალიან კარგია, იმიტომ რომ როგორც შევატყე, ძალიან კარგად გაერთნება ბავშვები და კარგი იქნება, რომ ყოველ წელს გაკეთდეს ესეთი თამაშები.